უკრაინა საბოლოოდ მიიღებს პატრიოტის ჩამჭრელ რაკეტებს ვაშინგტონთან ახალი შეთანხმების ფარგლებში, ხოლო თურქეთი პირველად გაპირდის უკრაინას ატაკამსის რაკეტებს. რეაქტიული ჭურვები და საარტილერიო დანადგარები შეერთებულ შტატებთან შეთანხმების გზით. მაგრამ ამისთვის უკრაინას მოუწევს არაპოპულარული ნაბიჯების გადადგმა. დღეს, 8 აგვისტოს, რამდენიმე სიახლე ერთ დიდ სურათად შეიკრა. ეს არის კომპრომისები, რომლეზეც უკრაინა მიდის იარაღისა და თავდაცვის გარანტიების მისაღებად. ვლადიმირ ზელენსკიმ დღეს განაცხადა, რომ საბოლოოდ შეთანხმდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან პატრიოტის სისტემებისთვის რაკეტების ყოველთვიურ მიწოდებაზე. ანუ არა ერთ დიდ პაკეტად, 300 რაკეტა, მთელი ზამთრისთვის, არამედ ცალკეული მიწოდებები ყოველ თვე. იმავე დღეს ცნობილი გახდა, რომ უკრაინა თურქეთისგან ყიდულობს მინიმუმ 70 ბალისტიკურ რაკეტა ატაკამს და 12 გამშვებ დანადგარს M270. მაგრამ არა მხოლოდ ეს, საუბარია ასევე ასობით სხვა ჭურზეც. ამასთან ერთად თითქმის პარალელურად გაირკვა, რომ უკრაინამ დათანხმდა ნოვოროსიისკის ნავთობის ტერმინალთან არ დაესხას თავს არა რუსულ გემებს. ხოლო თავად თურქეთმა ნაწილობრივ დაბლოკა დარდანელების სრუტის გავლა. ამიტომ მოდით ამ გამოშვებაში ერთად გავაანალიზოთ ეს ამბების ჯაჭვი და განვიხილოთ, რატომ ხდება ყველაფერი ასე. რადგან ერთი მხრივ ხედავთ, რომ თურქეთი პირდაპირ აწვდის იარაღს უკრაინას. მაგრამ მეორე მხრივ უკრაინა მაინც მიდის გარკვეულ დათმობებზე ნოვოროსიისკზე თავდასხმებთან დაკავშირებით. იქ სადაც ჩვენ საკმაოდ დიდი წარმატებები გვქონდა. მე მქვია ალექსეი პეჩი. მოდით ერთად გავარკვევთ ამ თემებში. მაგრამ სანამ დავიწყებთ, გთხოვთ გამოიწეროთ ეს YouTube არხი. ჩვენ მივდივართ 300,000 გამომწერის ნიშნულამდე. ამიტომ მადლობელი ვიქნები თითოეული თქვენი გამოწერისთვის. აი ეხლა შეამოწმეთ ამ ვიდეოს ქვეშ, გამოწერილი ხართ თუ არა. თუ არა, დააწექით ახლავე. გაგრძელებთ. მოდი დავიწყოთ დღის მართლაც მთავარი სიახლით. ვლადიმირ ზელენსკის განცხადება პატრიოტის ჩამჭრელ რაკეტებზე. სერბეთის პრეზიდენტ ალექსანდრ ვუჩიჩთან ერთობლივ პრესკონფერენციაზე ბელგრადში ზელენსკიმ განაცხადა, ციტატა: ვის აქვს ანტისარაკეტო რაკეტები და სისტემები? პირველ რიგში მათი მწარმოებელია ამერიკის შეერთებული შტატები. შეუძლიათ თუ არა მათ დახმარება. ჩვენ ამაზე ვმუშაობთ. მოგვაწვდიან თუ არა ისინი ყოველთვიურად რაკეტებს. დიახ, ჩვენ გვაქვს შესაბამისი შეთანხმებები. ამასთან ზელენსკი მაშინვე აღნიშნა, რომ ეს მიწოდებები მაინც არასაკმარისია რუსეთის ყველა ბალისტიკური შეტევისგან სრულფასოვანი დაცვისთვის. და წელს მათი მოცულობა ნაკლებია ვიდრე ადრე იყო. ვაშინგტონს ეს განცხადება სხვათა შორის ჯერ არ დაუკომენტარებია, მაგრამ ის დამაიმედებლად ჟღერს. ანუ ზელენსკი აცხადებს, რომ თითქოს ვაშინგტონთან პირდაპირ შეთანხმება არსებობს იმის შესახებ, რომ ყოველ თვე გარკვეული რაოდენობის პატრიოტის ჩამჭრელი რაკეტების მიწოდება მაინც იქნება. მაგრამ ამ განცხადების რეალური ფასის გასაგებად მნიშვნელოვანია კონტექსტის გაანალიზება. რადგან ადრე აშშ-ს პრეზიდენტი დონალდ ტრამპი აცხადებდა, რომ პატრიოტის რაკეტები თავად შეერთებულ შტატებს სჭირდებათ. ირანთან ომის გამო ამერიკის შეიარაღებაში ესეთი ჭურვების მარაგი მნიშვნელოვნად შემცირდა. ანუ ვოლოდიმირ ზელენსკი თითქოს აცხადებს მოლაპარაკებებში გამარჯვებაზე, გარკვეულ შეთანხმებაზე. იმ ფონზე, რომ პირდაპირ წინა დღეს ამერიკის პრეზიდენტმა ფაქტობრივად დაადასტურა შორსროლელი რაკეტების მიწოდებაზე უარი, აშშ-ის საკუთარი საჭიროებებით ახსნა ეს გადაწყვეტილება. ბოლო კვირებში ვოლოდიმირ ზელენსკი არაერთხელ მოუწოდებდა მოკავშირეებს, რომ კიევისთვის დამატებითი საჰაერო თავდაცვის რაკეტები გამოეყოთ რუსეთის დარტყმებისგან ქალაქების დასაცავად და აცხადებდა, რომ ასეთი საშუალებები მწვავედ არ ყოფნით. რის გამოც უკრაინის შეიარაღებული ძალები სამწუხაროდ ვერ ახერხებენ ვერც ერთი ბალისტიკური რაკეტის ჩამოგდებას. ბოლო 10 დღის განმავლობაში რუსეთის ჯარებმა მინიმუმ 4 მასიური რაკეტული და დრონული დარტყმა მიაყენეს კიევსა და კიევის ოლქს. რის შედეგადაც დაიღუპა და დაშავდა რამდენიმე ათეული მშვიდობიანი მოქალაქე. მაგრამ როგორც იცით, სამწუხაროდ ურთყამდნენ არამხოლოდ კიევს და აი 8 აგვისტოს ღამეს უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა კვლავ ვერ შეძლეს ვერც ერთი რუსული ბალისტიკური რაკეტის ჩამოგდება. და აი ახლა საჩვენებელია ისიც თუ კიდევ ვის მიმართავს ზელენსკი დახმარებისთვის გადამჭერი რაკეტების მისაღებად, გარდა ამერიკის შეერთებული შტატების. საქმე იმაშია, რომ შაბათს მან განაცხადა, რომ კიევი ისურვებდა ისრაელისგან საჰაერო თავდაცვის სისტემების მიღებას და შემდეგ მისი ციტატა: ჩვენ მზად ვიქნებოდით მათი შესაძენად, ანუ ყიდვაზე.
ჯერჯერობით ასეთი შესაძლებლობა არ გვაქვს, თუმცა ასეთ მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ. ეს ითქვა იმ კონტექსტში, რომ ამერიკულმა მედიამ წინა დღეს დაადასტურა, რომ ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ ჯერ კიდევ 2023 წელს დაბლოკა უკრაინისთვის საჰაერო თავდაცვის სისტემების გადაცემა. რკინის გუმბათი. როგორც იცით, ივლისის ბოლოს, როცა ზელენსკი და ნეთანიაჰუ ერთად იყვნენ ვაშინგტონში, ნეთანიაჰუმ რატომღაც უარი თქვა პირად შეხვედრაზე და მხოლოდ დაკრძალვაზე შედგა შეხვედრა. ლინცი გრემის, იმავე სენატორის, რომელიც რუსეთზე ჯოჯოხეთური სანქციების იდეას ავითარებს და იქ ეს შეხვედრა საკმაოდ დაძაბულად გამოიყურებოდა და საკმაოდ ხანმოკლე იყო. და სხვათა შორის, თუ უკვე ლინცი გრემი გავიხსენეთ, უნდა თქვა, რომ აშშ-ის კონგრესის სენატმა ბოლოს და ბოლოს მხარი დაუჭირა იმ ჯოჯოხეთურ სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ, რომლებსაც ბოლწლები აქტიურად ლობირებდნენ ლინცი გრემი და მისი კოლეგა დემოკრატი რიჩარდ ბლუმენტალი. ეხლა ამ პაკეტს წარმომადგენელთა პალატაში უნდა მისცენ ხმა. ამის შემდეგ ეს კანონპროექტი გადაეგზავნება პრეზიდენტ დონალდ ტრამპს ხელმოსაწერად. და ამის შემდეგ ტრამპს ეძლევა ბერკეტი რუსეთის წინააღმდეგ საკმაოდ მკაცრი სანქციების სახით. კერძოდ მესამე ქვეყნების წინააღმდეგ, რომლებიც კვლავ აგრძელებენ დაუბანელი რუსებისგან ნავთობის, გაზისა და სხვა ენერგორესურსების შეძენას. ასევე აღნიშნა, რომ ამავე სანქციების პაკეტში შევიდა ირანიც. ანუ ტრამპი ამას ცდილობდა იმისთვის, რომ ერთ პაკეტში შესაძლებელი ყოფილიყო ტარიფების დაწესება ყველა იმ ქვეყნის წინააღმდეგ, ვინც აგრძელებს თანამშრომლობას როგორც რუსეთთან, ასევე ირანთან. ცალკე ვლადიმირ ზელენსკიმ დღეს დეტალურად ახსნა, კონკრეტულად სად გადადის გადამჭერი რაკეტების ძიების ფოკუსი, კერძოდ ევროპაზე. ის ამბობს, ჩვენ შესანიშნავად გვესმის რეალობა. შემდეგ მისი ციტატა. მეორე საკითხი ეს არის ევროპა. ვის აქვს გადამჭერი რაკეტები? გერმანელებს აქვთ, პოლონელებს აქვთ. ესენი არიან ისინი, ვინც რეალურად შეიძლება დაგვეხმართ. თელ პატივისცემით და მადლიერებით გერმანიის მიმართ, მათ დაგვეხმარნენ. პოლონეთის დაგვეხმარა. მაგრამ ჩვენ საუბრობთ იმაზე, ვინ შეიძლება ახლა მოგცეს. გულწრფელად გეუბნებით. ყოველდღე ვესაუბრები ამა თუ იმ ევროპულ სახელმწიფოს, რათა უკრაინა მიიღოს დამატებითი რაკეტები ამერიკული პაკეტის გარდა. აქ უნდა აღვნიშნოთ, რომ დიახ, ევროპულ ქვეყნებს მართლაც აქვთ პატრიოტის სისტემებისთვის გადამჭერი რაკეტები. შეგახსენებთ, რამდენიმე თვის წინ თვითონ დონალდ ტრამპიც კი მიმართავდა ევროპელებს და ამბობდა, რომ აი ნახეთ, თქვენ ხომ გაქვთ ეს PAC-3-ის რაკეტები. მაშინ რატომ არ გადასცემთ მათ უკრაინას? ომი ხომ ევროპაში მიმდინარეობს, ასე რომ თავად დაიცავით ევროპა. მაგრამ ევროპელებს ეშინიათ ამ რაკეტების გადაცემის, რადგან შიშობენ, რომ მაშინ თავად დარჩებიან დაუცველები. ხოლო ამერიკა ვეღარ შეძლებს მათი დეფიციტის შევსებას. აქაც ზელენსკიმ გააკეთა განცხადება, რომელიც თითქმის საყვედუროა ჟღერს დასავლეთის მთელი ბიუროკრატიის მისამართით ბოლო წლების ომის განმავლობაში. მან გაახსენა. უпростоრად დაადასტურა, რომ დიახ, ნამდვილად, ეს ისაა, რაზეც ჩვენ თქვენთან ერთად წინა გამოშვებებში ვსაუბრობდით. რომ სრულმასშტაბიანი ომის პირველ წელს უკრაინა მართლაც სთხოვდა მაშინდელ აშშ-ის პრეზიდენტ ჯო ბაიდენს უკრაინისთვის პატრიოტის გადამჭერი რაკეტების წარმოების ლიცენზიის მიცემას. მაგრამ მაშინ აშშ-იმ უარი თქვა და შემდეგ ციტატა ზელენსკისგან. თუ მაშინ მივიღებდით ამ ლიცენზიებს, უკვე ვაწარმოებდით პატრიოტს ყველასთვის, მათ შორის ევროპისთვის. ახლა კი დოკუმენტებზე ვმუშაობთ. მაგრამ ჩვენზე ქაღალდის კი არა, ნამდვილი რაკეტები მოფრინავს, რომლებიც ადამიანებს კლავს. ამით უნდა დაკავდნენ არა მხოლოდ ამერიკელები, არამედ ევროპელებიც. ჩვენ ასევე დიდხანს ვაგვარებთ მათთან ლიცენზიების საკითხს. ეხლა მეორე ნაწილი, თუ შეიძლება ასე ითქვას, დღევანდელი იარაღის გარიგებისა და ეს ეხება თურქეთს. შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ცნობით, უკრაინა ოფიციალურად ყიდულობს თურქეთისგან 70 ბალისტიკურ რაკეტას, M-39 ატაკამს და 12 გამშვებ დანადგარს M-270. ამჟამად გარიგება გადის ამერიკული იარაღის რეექსპორტის შეთანხმების პროცედურას აშშ-ის კონგრესში. ანუ ფორმალურად. ისინი თურქულია, რადგან ისინი უკვე შეძენილი იყო ამერიკელებისგან. მაგრამ რადგან ეს ამერიკული განვითარებაა, მათი ნებისმიერი გადაყიდვა მესამე ქვეყანაზე საჭიროებს ვაშინგტონის ბიუროკრატიულ დამტკიცებას. მაგრამ არსი გასაგებია. სწორედ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაიწყო ეს გაყიდვა ასეთი პროგრამის ფარგლებში. რომ თითქოს მოდით ვნახოთ, სად კიდევ არის ეს რაკეტები მსოფლიოში. და თუ ისინი თურქეთს აღარ სჭირდება,
მაშინ მან გაყიდოს ისინი უკრაინას. ამ ძირითადი პაკეტის გარდა, რომელიც მე აღვნიშნე, უკრაინა. ასე უნდა მიიღოს თურქეთისგან ოდნავ მეტი, ვიდრე 2500 რეაქტიული ჭურვი M26 კასეტური საბრძოლო ნაწილით და 47000 203 მიანი კასეტური ჭურვი თვითმავალი საარტილერიო დანადგარისთვის 2-7 პიონ. ვფიქრობ, თქვენ გესმით, რაზეა საუბარი. გადაცემის დაწყებას გეგმავენ მას შემდეგ, რაც კონგრესი შეისწავლის შეტყობინებას, ანუ დარჩა მხოლოდ ფორმალური დოკუმენტაცია. და თურქეთი ამ ყველაფერს გადასცემს უკრაინას. გარიგების აზრი ორივე მხარისთვის მაქსიმალურად გამჭვირვალეა. თურქეთი ამ გზით ამცირებს თავისი ობიექტურად მოძველებული შეიარაღების მარაგებს, ხოლო უკრაინა აძლიერებს შორ მანძილზე მოქმედ ცეცხლის მხარდაჭერას. რაც შეეხება თვითონ რაკეტა M39 ატაკამს, ეს არის ამ რაკეტის უფრო ადრეული ვერსია, რომლის სიშორეს დაახლოებით 165 კილომეტრია. მას აქვს 560 კილოგრამიანი კასეტური საბრძოლო ნაწილი, რომელშიც თითქმის 1000 M74 ტიპის ქვესაბრძოლო ელემენტი და განკუთვნილია ცოცხალი ძალისა და დაუჯავშნავი ტექნიკის გასანადგურებლად. საჰაერო თავდაცვის სისტემებისა და სხვა ფართობული სამიზნეების წინააღმდეგ. ანუ როგორც მივხვდით, ეს საკმაოდ სერიოზული კასეტური საბრძოლო მასალაა. მაგრამ იცით, აქ ჩნდება შეგრძნება, რომ თურქეთთან ასეთი თანამშრომლობა თავის ფასს ითხოვს. აი, ბლუმბერგის ინფორმაციით, უკრაინა დათანხმდა, რომ არ მიაყენებს დათმებს ზოგიერთ არარუსულ ნავთობის ტანკებსა და შავი ზღვის ინფრასტრუქტურას, რომლებსაც კრიტიკული მნიშვნელობა აქვთ ყაზახეთის ნავთობის ექსპორტისთვის. კიევმა შექმნა საკონტაქტო პუნქტები, რათა კომერციულ გადამზიდავებს შეეძლოთ ინფორმაციის გაცვლა და საკუთარი გემების უსაფრთხო გადაადგილების უზრუნველყოფა. შეთანხმება, როგორც იუწყებიან, მიღწეული იქნა მას შემდეგ, რაც აშშ-ის მთავრობის მაღალი თანამდებობის პირები შეხვდნენ უკრაინის ხელმძღვანელობას და წარმოადგენს პოტენციურად მნიშვნელოვან ნაბიჯს რეგიონში ნავთობის ნაკადების გაზრდის მიმართულებით. მაგრამ არა რუსეთისას, ხაზგასმით ვამბობ. ეს მოხდა მას შემდეგ, რაც კასპიის მილსადენის კონსორციუმის ტერმინალთან რუსეთის ნოვოროსიისკში გემებზე ბოლო პერიოდში განხორციელებულმა რამდენიმე თავდასხმამ იქ აქტივობის შემცირება გამოიწვია. და როგორც იცით, ყაზახეთს მოუწია ნავთობის მოპოვების მოცულობების შემცირება. კასპიის მილსადენის კონსორციუმის ტერმინალი გადამწყვეტ მნიშვნელობას ატარებს ყაზახეთის ნავთობის მსოფლიო ბაზარზე მიწოდებისთვის. რადგან ყაზახეთს არ აქვს მნიშვნელოვანი შესაძლებლობები ალტერნატიული მარშრუტებით ექსპორტისთვის. ალტერნატიული მარშრუტები არსებობს, მაგრამ თქვათ ასე, ისინი არასაკმარისია. ამ ფონზე უნდა აღინიშნოს, რომ ქტკას გავლით გადის მსოფლიო ნედლი ნავთობის, დაახლოებით 2%, ხოლო ევროპული ნავთობგადამამუშავებელი ქარხნები სწორედ ამ რეგიონიდან მიწოდებულ ნავთობზე არიან დამოკიდებული. და ამ ფონზე გვაქვს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო და იმედის მომცემი ამბავი, რათა იცით, ჩვენც არ თქვათ, რომ როგორც ამბობენ, ამ ფონზე თითქოს რაღაცა ღალატი მოხდა. საქმე იმაშია, რომ უკვე აშკარაა, ამერიკელები მაინც შეეცდებიან მთელი ეს რეგიონი მაქსიმალურად რუსეთისგან მოაცილონ. და აქ არის ესეთი დაკავშირებული ამბავი. დღეს გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გამოაცხადა ტრანსკასპიური მეწარმეობის განვითარების ფონდის შექმნის შესახებ, რომლის მოცულობა ოდნავ აღემატება $200 მილიონ სამხრეთ კავკასიისა და ცენტრალური აზიისთვის. სახელმწიფო დეპარტამენტის ვებგვერდზე გამოქვეყნდა განცხადება, სადაც წერია, რომ ფონდის საწყისი კაპიტალი სწორედ $201 მილიონ შეადგენს. ამ თანხებს აშშ-ის მთავრობა მიმართავს წახალისებისთვის, კერძო სექტორის ინვესტიციების წახალისებისთვის, ტრანსკასპიური სავაჭრო მარშრუტის გასწვრივ. აშშ-მა ასევე განაცხადა პროექტის გაგრძელების შესახებ, სახელწოდებით დონალდ ტრამპის მარშრუტი საერთაშორისო მშვიდობისა და კეთილდღეობისთვის, რომელიც ითვალისწინებს სარკინიგზო გზების მოდერნიზაციას, საავტომობილო, ენერგეტიკული და ციფრული ინფრასტრუქტურის მოდერნიზაციას სომხეთში და რეგიონში. დღეს სხვათა შორის ფაშინიანი იქ ტელეფონით ესაუბრებოდა დონალდ ტრამპს. და აი სომხეთში უკვე დაიწყო საინჟინრო კვლევები სარკინიგზო გზის ასაშენებლად. ხოლო აზერბაიჯანი ახლოსაა საავტომობილო და სარკინიგზო მაგისტრალების მშენებლობის დასრულებასთან, რომლებიც სომხეთთან იქნება დაკავშირებული. ანუ რისთვისაც ამას ვამბობ? ვამბობ იმას, რომ აი წლის თავზე კი სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სამშვიდობო შეთანხმების ხელმოწერიდან უკვე აშკარაა, რომ სომხეთი დასავლეთისკენ მიდის,
აზერბაიჯანით ასევე. უკრაინის თანამშრომლობა თურქეთთან ხაზს უსვამს იმასაც, რომ თურქეთი სულ უფრო მეტად იხრება ამ მიმართულებით. ამ დონს აშკარაა, რომ მომავალშიც ყაზახეთის გადაბირებასაც ნელ-ნელა ეცდებიან. იმის გათვალისწინებით, რომ სწორედ ამერიკული ნავთობის კომპანია ეხმარება ყაზახეთს ყაზახური ნავთობის მოპოვებაში. ეხლა დაუბრუნდეთ ქეთეკას. აშშ-ში შუამალობით მიღწეული შეთანხმების მიხედვით, უკრაინამ იკისრა ვალდებულება თავი შეიკავოს ქეთეკას ინფრასტრუქტურაზე და არაროსულ გემებზე თავდასხმებისგან. ნოვოროსიისკის ტერმინალისკენ მიმავალი. კიევი აგრეთვე აწვდის ტვირთგამგზავნებს ინსტრუქციებს, სადაც განიმარტება, რომელი გემებია თავდასხმის ობიექტი. შეთანხმების შესრულების შემთხვევაში ასეთი გემები არ ექვემდებარებიან უკრაინის სანქციებს. არ უნდა გადაგქონდეთ რუსული ნავთობი ან სხვა ტვირთი, რომლებიც როგორმე თუნდაც ირიბად დაკავშირებულია გაურეცხავ რუსებთან. არ შეიძლება ეკუთვნოდეთ რუსულ ფიზიკურ ან იურიდიულ პირებს. ზოგადად, თუ ნავთობი ყაზახურია, თუ ტანკერი არ არის რუსული, საერთოდ არანაირად არ არის დაკავშირებული გაველურებულ რუსებთან, მას უკრაინა არ დაარტყამს. ჭანდაბას დაეიტვირთოს ნოვოროსიისკში და გადახავს ყაზახური ნავთობი. და ამ ჯაჭვის ბოლო ელემენტია ის, რაც თვითონ თურქეთმა გააკეთა პირდაპირ დრესვე. თურქეთის ხელისუფლებამ დაიწყო კომერციული გემების მოძრაობის შეზღუდვა დარდანელის სრუტეში შავ ზღვაში. ეს ზომები მიღებული იქნა შავი ზღვის აუზში, რუსეთსა და უკრაინის მხრიდან სამოქალაქო გემებზე გახშირებული თავდასხმების გამო. ესეც საინტერესო ეპიზოდია. თურქეთის სანაპირო უსაფრთხოების მთავარი სამმართველომ რამდენიმე გემს, რომლებიც სწორედ ნოვოროსიისკში მიემართებოდნენ, აცნობა, რომ ამჟამად ის არ გასცემს ტრანზიტულ ნებართვებს ასეთ რეისებზე. ან რომ მას მეტი დრო სჭირდება განაცხადების განსახილველად, რათა გემებმა სრუტეში გაიარონ. მოკლედ, თურქეთი ნაწილობრივ ეხმარება ნოვოროსიისკში გემების ნაკადის შემცირებას. მიზეზი კონკრეტული ინციდენტი გახდა. სწორედ გასულ სამშაბათს შავ ზღვაში თავდასხმის მსხვერპლი გახდა 2 თურქეთთან დაკავშირებული გემი, რომლებიც თურქეთის სამსუნიდან ნოვოროსიისკში მიემგზავრებოდნენ ბოსნეულისა და ხილის ტვირთით. რამდენიმე მეზღვაური დაშავდა და ამის შემდეგ თურქეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ ოფიციალურად მოუწოდა რუსეთსა და უკრაინას სასწრაფოდ მიიღონ კონკრეტული ზომები შავი ზღვის სანაოსნო უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად. მაგრამ ამ ფონზე ბლუმბერგი აღნიშნავს, რომ თურქეთის მიერ მიღებულმა ზომებმა შეიძლება ახალი სირთულეები შექმნას მსოფლიო ვაჭრობისთვის. იმ პირობებში, როდესაც ნავთობის მიწოდება უკვე მნიშვნელოვნად დარღვეულია ირანში ომის გამო და არმუზის სრუტის გავლით გადაზიდვების მოცულობა შემცირებულია, რუსეთისა და უკრაინის თავდასხმების გაძლიერება ასევე უარყოფითად აისახება შავი ზღვის რეგიონიდან მარცვლეულის ტრანსპორტირებაზე. რაც უკვე გამოიწვია მსოფლიო ხორბლის ფასების ზრდა ივლისში 2 წლიანი მაქსიმუმის დონემდე. აი რატო? როდესაც რუსები სიხარულით ხვდებიან დარტყმებს ოდესის პორტებზე, უნდა ახსოვდეთ, რომ უკრაინას დიდი სურვილის შემთხვევაში შეუძლია საერთოდ შეწყვიტოს რუსეთის ექსპორტი. მაგრამ რადგან პარტნიორები გთხოვენ, ეხლა მხოლოდ რუსულ გემებზე დავარტყამთ. შედეგი. დღეს, 8 აგვისტოს, ზელენსკიმ გამოაცხადა შეთანხმების შესახებ აშშ-შთან, პატრიოტის სისტემებისთვის რაკეტების ყოველთვიურ მიწოდებას. უკრაინა თურქეთისგან ყიდულობს მოძველებულ ატაკამსის რაკეტებს და M270 გამშვებ დანადგარებს. და არა მხოლოდ მათ. ამავე დროს ირკვევა, რომ მიწოდების გაფართოებისა და ზოგადად შავი ზღვის ვაჭრობის ნორმალიზებისთვის უკრაინამ კონკრეტული დათმობით გადაიხადა. ვალდებულებით, რომ არ შეუტევს არარუსულ გემებს. კასპიის ნავთობსადენის კონსორციუმის ტერმინალთან ნოვოროსიისკში, რომელიც კრიტიკულად მნიშვნელოვანია ყაზახეთის ნავთობისთვის. რაც შეეხება თვითონ თურქეთს, ამ კონსტრუქციის მესამე მხარეს, იმავე დღეს ნაწილობრივ კეტავს დარდანელის სრუტეს რუსეთში მიმავალი გემებისთვის და ნაწილობრივ უკრაინაში მიმავალი გემებისთვის სამოქალაქო გემებზე თავდასხმების რაოდენობის ზრდის გამო. და აი ერთი მხრივ, უკრაინა იღებს რეალურ გაფართოებულ ცდომას იარაღზე ერთდროულად რამდენიმე არხით. ეს არის ამერიკული პატრიოტის სისტემები და თურქული ატაკამსის რაკეტები. მაგრამ მეორე მხრივ, ამ გაფართოებისთვის უკრაინას უწევს გადაიხადოს საკუთარი სამხედრო კამპანიის შეზღუდვით შავ ზღვაში.
ანუ იქ სადაც უკრაინა ბოლო თვეებში ყველაზე ეფექტურად ზეწოლას ახდენდა რუსეთის საზღვაო ლოგისტიკაზე. ხოლო თურქეთის მიერ დარდანელის შეზღუდვა აჩვენებს, რომ შავ ზღვაში საზღვაო ომის ინტენსივობა უკვე იწყებს პრობლემების შექმნას არა მხოლოდ უშუალოდ მებრძოლი მხარეებისთვის, არამედ მესამე ქვეყნებისთვისაც მათი სავაჭრო გემებით. ზოგადად, აქ შევჩერდები, თქვენი აზრი და დასკვნები დაწერეთ კომენტარებში ამ გამოშვების ქვეშ. გამოიწერეთ არხი, დააჭირეთ ზარს და არ დაგავიწყდეთ მოწონების დაჭერა. ამით დასრულდა, იზრუნეთ საკუთარ თავზე, ყველას ნახვამდის.